მოგესალმებით ყველას მეგობრებო, დღეს მინდა გაგაცნოთ კიდევ ერთი Realme smartphone. ეს არის smartphone, რომლის დიზაინზეც არც მეტი არც ნაკლები Gucci-ს ყოფილმა დიზაინერმა იზრუნა. ეს არის Realme 11 Pro, საშუალო კლასის Realme smartphone, რომელსაც ძალიან კარგი კამერა და 102-ია განსხვავებული დიზაინი აქვს. დღეს მოკლედ მიმომიხილავთ ამ smartphone-ს და ჩემს თავეზნებებს გაგიზიარებთ თქვენ. როგორც ყოველთვის არ დაგავიდეთ ჩვენი ახის გამოწია, რათა მომავალი მსგავსი ვიდეოები არასდროს არ გამოგჩნდეთ. ახლა კი ვნახოთ თუ რას გვთავაზობს Realme. ნახოთ რა დაგხვდება Realme 11 Pro-ს ყუთში, ვინაიდან Realme-ზეა საუბარი, საკმაოდ ბევრი რამ უნდა იყოს. პირველ რიგში ეს არის სილიკონის кейსი და თვითონ smartphone-ი, ჩვენი Realme 11 Pro. სახვდებით ასევე 67W-იან უზარმაზარ ბლოკს და Type-C კაბელს. ერთი შეხედვით smartphone-ი ძალიან მომწონს. გვაქვს ეგრეთ წოდებული ვეგანური ტყავის დაფარვა, შუაში გვაქვს მრგვალი კამერების ჭრილი და Realme-ის პატარა წარწერა. ეკრანი გვერდებზეა გადასული, რაც პრემიალური smartphone-ის შთაბეჭდებას მიტოვებს მეპირადად. წინა მხარეს განმოდივართ და ხვდებით 6.7 ინჩიანი 1080p რეზოლუციის მქონე ეკრანს, რომელსაც აქვს 120 Hz-იანი განახლების სიხშირე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ გამოსახულება ბევრად უფრო რბილი და სწრაფია. HDR+ ტექნოლოგია გვაქვს, გარდა ამისა, OLED ტიპის პანელი გვაქვს და უფრო ღრმა შავი ფერები გვაქვს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია როგორც კონტენტის ყურების დროს, ასევე თამაშის დროს თუნდაც. თითის ანაბეჭდი სენსორი გვაქვს smartphone-ში, რომელიც ეკრანქვეშ არის ჩაშენებული და ყოველდღიურ გამოყენებაში ძალიან სწრაფად მუშაობს და კონტენტის ყურების დროს, რაც ძალიან დიდი პლუსი არის, Dolby Atmos-ის ტექნოლოგია, რომელსაც ძალიან კარგი ხმა გამოაქვს smartphone-დან. მრგვალ კამერების შრეში გათავსებული არის 100 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა და 2 მეგაპიქსელიანი სიღრმის სენსორი. 100 მეგაპიქსელიან კამერაში Omnivision-ის ტექნოლოგია ჩაშენებული და ასევე გვაქვს 2x ზუმი, რომლის დროსაც ხარისხი საერთოდ არ იკარგება. წინა კამერა არის 16 მეგაპიქსელიანი, რომელსაც კარგი დეტალიზაცია აქვს. 4K ვიდეო გადაღება შეგვიძლია 30fps-ში, ხოლო თუ 1080p-ზე ჩამოწვეთ რეზოლუციას 30, 60, 120 და 480fps-ით შეგვიძლია ვიდეოს გადაღება. გარდა ამისა, ოპტიკური სტაბილიზაცია გვაქვს ჩაშენებული, რომლის მეშვეობითაც უფრო სუფთა კადრების გადაღება შეგვიძლია, როგორც ვიდეო გადაღებისას, ასევე ფოტო გადაღებისას. გარეთ გამოვედით გარეთა კადრების გადასაღებად, რადგან მინდოდა მეჩვენებინა ის კამერის რეჟიმები, რაც აქვს ჩვენს Realme 11 Pro-ს. სხვა smartphone-ებისგან განსხვავებით მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბევრი რეჟიმი დაგვდა, ნუ ფოტო რეჟიმი რა თქმა უნდა გვაქვს. და აქ თავარი არის AI ტექნოლოგია, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს, რომ უფრო კარგად გადავიღოთ ფოტოები. Street რეჟიმი გვაქვს, რაც ბევრ smartphone-ში არ გვხვდება, რომელიც ქუჩაში გვაძლევს შესაძლებლობას სურათების გადაღებით, როგორც 26 მმ-იანის, ასევე 52 მმ-იანის და ასევე გამოყოფილი გვაქვს 100 მეგაპიქსელიანი კამერა, რომელსაც 100 მეგაპიქსელით შეგვიძლია ფოტოების გადაღება. ვისაუბრეთ წარმადობაზე, MediaTek Dimensity 7050 არის ამ smartphone-ის chipset-ი, თუმცა წინა მოდელებისგან განსხვავებით უფრო გაზრდილი არის, როგორც CPU, ასევე GPU performance-ით 15-20%-ით. ვინაიდან საშუალო კლასის chipset-ი არის, საშუალო კლასის თამაშებს უპრობლემოდ უმკლავდება და ყოველდღიურ გამოყენებაშიც ამ smartphone-ის software-ს Realme UI 4.0-ს, რომელიც Android 13-ის ბაზაზეა დაფუძნებული, უპრობლემოდ ართმევს თავს. ისიც უნდა აღვნიშნო აქვე, რომ Realme UI 4.0-ზე 2 წლის განმავლობაში მოვა განახლებები. შიდა მეხსიერებასაც შეეხება 256 GB-ი გვაქვს, ხოლო ოპერატიული 8 GB. უზარმაზარი 5000 mAh-იანი ელემენტით არის აღჭურვილი ჩვენი Realme 11 Pro, რომელიც 67 ვატიანი ადაპტერის მეშვეობით იტენება და ეს Super VOOC ადაპტერი რა თქმა უნდა კომპლექტაციაში მოყვება, ვინაიდან Realme-ზეა საუბარი. რაც საკმაოდ კარგია, ვინაიდან სულ რაღაც 45 წუთია საჭირო, რომ smartphone-ი 0-დან 100%-ამდე დაიტენოს. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, გეტყვით, რომ ეს smartphone არის იმ ადამიანებისათვის, რომლებიც საშუალო კლასის smartphone-ისგან ითხოვენ კარგ კამერას და განსხვავებულ დიზაინს. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ჩვენი Realme 11 Pro-ს შესახებ, შეგიძლიათ რომ ტრადიციულად ვიდეოს ქვეშ ვითითებულ გულს ეწვიოთ. არ დაგავიწყდეთ ჩვენი ახის გამოწვევა, რათა მომავალი მსგავსი საინტერესო ვიდეოები არასდროს არ გამოგჩნდეთ. მე კი მომავალ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.